साग सूची खचिरवे बाग सोक चामा आराक नॉर्मानुली रोगर्स छे सब उनका खून देश Арави нарицы сак мистуис ашендеба да вистуис ара кутаси мосахлестуис мегони шендеба ака саданан чини сацава сок сучирс сок смартла рак сахкарис ровар учирдес ховар да дарчеба ховари цвалепс Аз скоро пасни, я мне отдал скалотную руку, мой, мой, я пусту, передал, то, пало, я хочу, пало, я тебе буду. Я мерил, я дахмарил, я сказал, я буду, то, мы тихо, мерил, я считаю, мы будем, вы куда социально дал столет, вы куда же эти черты, дахмарил, а рис, ац, канон, я пал, если не буду. То, блин, я, кто, сейчас сахарный буду, как, кто не сахарный, когда я сказал, я там, то, мы тихо. Могу, нам, мы цели. Ай, როგორ უთხრათ მე 5 წლის ბაღარას ეცვლის ბაღარას მე აი ამასთან არ მიხვიდე რამა ეს არ გაო აი შეყოთა მითები მეეწება ეს აი დენი კიდე სამწი შევქმნიდა ყველა პოლიციინი ახლა რა მოხდა მომეს ჩამოიღობოს და ერთხელ სამუდამოდ გამოგზავნონ ერთი ელექტრი და აი ამ ტრანსფორმატორის ძირში მოგვიწესრიგონ აი ხაზზე რომ სამ გადმოდენ ეს ერთი თხოვნობა გამდენ წლებია აი მაგალითად დიდი ხანი არ მქონდა აქ წყალი წყალს ერთი თითქმის 1 კილომეტრი და მზიდავდი და ჩემი სახსრებით ერთი კვირა ამხელა დიდქვებს ვიღებდი რომ წყალი გამეყვანა და სახში მომეყვანა აქა ევრი ცუდი დღეები გაგვივლია და ეს დღეობით შეუძლებელი და ცხოვრობთ აქ ხანსად გავდივართ, ხანსად გავდივართ, ხან რაზე მუშაობთ, რაზე წვალობთ და ნახოთ ბოლოს საბოლოოდ რა იქნება. მე მაგალითად რო არ მიჭირდეს აქ ახალგაზრდა ბიჭი ვარ და აქ ნამდვილად არ ვიცხოვრდი და ვიდი წავიდოდი სადმე ისეთ ადგილას, სადაც კარგი პირობები იქნებოდა და სადაც კარგად შევძლებდი ცხოვრებას. ანტისანიტარი არის ძალიან საშინელი ფაქტორი. რომ წვის კოლგით მძინავს გამისაწოლში და უბრალოდ ის მიკურს დღევანდელ ცხოვრებაში რომ რა ნახე ეს საერთხე მანქანამე არა მაქვს სახში და პლაზმური ტელევიზორი და კომპიუტერი და არაფერი ფიზიკურად ვერ მახსოვს რომ ვიყიდო კი მინდა მქონდეს მაგრამ უბრალოდ ის მიკურს და იმაზე ცოტა გულშემდგა რომ რა ნახე ეს ჩემთან სახში ისეთი რომ დამიწერეს ეგეთი ფულა მიუმართე ხშირად სახელმწიფოს. ბატონ რამაზ ჯინჯარაძესაც მიუმართე, მთხარი რა აუხსენინ ჩემი პრობლემები და არა არ შეწუხებულა მით რომ ასე გარდა იმისა ხოლმე აქ არიგებდნენ პროდუქტს რაღაცა. მაშინ მომიწერა მოდენა მეჭერ.